კაცობრიობა კლიმატის კრიზისის წინაშე შედგას, რომლის გამომწვევ მიზეზს მისი ცვლილება წარმოადგენს. კლიმატის ცვლილება ეხება ყველას. გახშირებული ექსტრემალური ამინდები, წყალდიდობები და წყალმოვარდნები, მეწყერი, სითბური ტალღები და გვალვები, ზღვის დონის მატება, მყინვარების დნობა და საშუალო ტემპერატურის ზრდა. Თავარი მიზეზი კი გლობალური დათბობა არაც გულისხმობს დედამიწის ზედაპირზე და მის ატმოსფეროში საშუალო წლიური ტემპერატურის ზრდას. Დიდი რაოდენობით გამოყოფილი სათბურის აირები გროვდება ატმოსფეროში და იწვევს ატმოსფეროს, დედამიწის ზედაპირისა და ოკეანეების ზედმეტად გადახურებას. ადამიანის ინტენსიური საქმიანობის შედეგად ატმოსფეროში სათბურის აირების კონცენტრაცია კი სულ უფრო იზრდება. კრიზისის დასაძლევად გაეროს კლიმატის ცვლილების ჩარჩო კონვენციის ფარგლებში მნიშვნელოვანი საერთაშორისო პროცესები მიმდინარეობს. 2015 წელს შედგა ისტორიული შეხვედრა პარიზში, რომელიც ცნობილია პარიზის შეთანხმების სახელით, სადაც შეთანხმების მიზანი კლიმატის კრიზისის დაძლევა და საშუალო ტემპერატურის ზრდის 2 გრადუსამდე შეზღუდვა იყო. Სწორედ აქ, პირველად, 200-მდე ქვეყანამ და მათ შორის საქართველომ სათბურის აირების გაფრქვევის შემცირების ვალდებულება დააფიქსირა. 2020 წელს საქართველომ განაახლა ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვლილის დოკუმენტი და ემისიების შემცირების ამბიციური მიზანი დასახა. საქართველო იღებს ვალდებულებას 2030 წლისთვის საკუთარი ძალებით შეამციროს სათბური აირების ემისიები 35%-ით 1990 წლის მაჩვენებელთან შედარებით. ხოლო საერთაშორისო ფინანსური და ტექნოლოგიური მხარდაჭერის შემთხვევაში საქართველო იღებს ვალდებულებას 2030 წლისთვის შეამციროს სათბური აირების ემისიების ჯამური მაჩვენებელი 50-47%-ით 1990 წელს დაფიქსირებულ მაჩვენებელთან შედარებით. Საქართველოს ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვლილის მთავარი მიზანია ხელი შეუწყოს ქვეყნის მდგრად განვითარებას, რომლის დროსაც გარემოს დაცვით და სოციალურ-ეკონომიკურ გამოწვევებს თანაბარი ყურადღება ეთმობა. Აღნიშნული ვალდებულებების შესასრულებლად საქართველომ შეიმუშავა კლიმატის ცვლილების 2030 წლის სტრატეგია და 2021-2023 წლების სამოქმედო გეგმა. ის განსაზღვრავს ემისიების შემცირების ღონისძიებებს ენერგეტიკის, შენობების, ტრანსპორტის, მრეწველობის, სოფლის მეურნეობის, ტყეებისა და ნარჩენების სექტორებში. საქართველოს ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვლილის დოკუმენტის კონკრეტული ხედვისა და მიზნების მეშვეობით მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება საქართველოს მოქალაქეების ცხოვრების ხარისხი, რაც მოიაზრებს სურსათის უსაფრთხოებისა და ხელმისაწვდომობის ზრდას და კლიმატგონივრული მიდგომებისა და ტექნოლოგიების დანერგვას სოფლის მეურნეობაში. Საცხოვრებელი, კომერციულ და საჯარო დანიშნულების, შენობებში ენერგოეფექტური მიდგომების სახალისებას, სუფთა და უფრო ხელმისაწვდომი ენერგიის წარმოების ხელშეწყობასა და ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობის ზრდას. Როგორც სტრატეგიული, ასევე ადგილობრივი დონის ინფრასტრუქტურის მოქნილობისა და დაცულობის ზრდას. Ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი რესურსის, ბიომრავალფეროვნების კონსერვაციასა და შენარჩუნებას, ტყეების შენარჩუნებას, აღდგენასა და განაშენიანებას, მიწის დეგრადაციის შეჩერებას, მეწყერის, წყალდიდობების, წყალმოვარდნებისა და სხვა კატასტროფების რისკების შემცირებასა და მათი შედეგების შერბილებას. Სუფთა და უსაფრთხო სატრანსპორტო სისტემების განვითარებას, საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ველოსიპედითა და ფეხით გადაადგილების და ასევე ბიოსაწვავის გამოყენების სახალისებას, შავი ზღვის სანაპირო ზოლის დაცვასა და შენარჩუნებას, სასმელი წყლის ხელმისაწვდომობის ზრდასა და საირიგაციო სისტემების გაუმჯობესებას, საყოფაცხოვრებო ნარჩენების რეციკლირებასა და გადამუშავებას, სუფთა და ინოვაციური წარმოების განვითარების ხელშეწყობას, საქართველოს მთის ეკოსისტემების კონსერვაციას, უნიკალური ტურისტული პროდუქტების განვითარების შესაძლებლობის ზრდას. Საბოლოო ჯამში ეს ინიციატივები ხელშეუწყობს არამხოლოდ საცხოვრებელი გარემოს გაუმჯობესებასა და დაცულობის ზრდას, არამედ სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას. ეს კი მდგრადი ეკონომიკური განვითარების, ახალი სამუშაო ადგილების შექმნისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის სრულყოფის გზით მიიღწევა. გავიგოთ მეტი კლიმატის ცვლილებაზე და ერთად დავძლიოთ გლობალური კრიზისი.